ძაქს, ძაქს. კაი, აბა ლუკა. მითხარი, აბა რა წიგნი წაიკითხე ამ ზაფხულს? არ ილაპარაკო. ბატონო, გაიქეცი. შვილო, შენ საღგონებაზე ხარ, ვერ გამიგი რა. მას თქვენ არ მითხარით რა წიგნები წაიკითხეო და არ ილაპარაკო, გაიქეცი. აა, უი. კაი, აბა კიდე თუ წაიკითხე რამე წიგნი. მას ტუალეტში მინდა. აი მე სანამ ზარი არ დაერიგება, ფეხს ვერ გაადგავ კლასიდან. მაგაზე მაშინ რა გეზრუნა დასვენება რო იყო და რო დარბოდი დერეფანში დებილივი. აუ, მას ტუალეტში მინდა. ისა კი, მაგრამ ვერ გავიგე რას მეღადავებია აქ. ეხლა ნორმალურად მოიქეცი ცოტა თორე. დირექტორის კაბინეტი არ აქ. ფეხები არ მომჭამო. ბალე მანდატორი მოიყვანე თუ შეიძლება. მას ფეხები არ მომჭამო. წამოდი. ამიხსენე, ერთი ამიხსენე, ამხელა ბიჭი ხარ და მასწავლებლებს რატო აყენებს შეურაცხყოფას? მე ქალი არ ვიყო, შენ თუ ცხვირიდან ძმარი არ გადენინო რა. აი მივიდეთ მარტო სახლში. მე რა შუაში ვერ გავიგე, მასწავლებელმა მიკითხა რომ რა ქვია, რა წიგნები წაიკითხეო და ვუთხარი რა წიგნები წავიკითხე და მაგაზე გაბრაზდა. წიგნები წაიკითხე კი, მაგრამ ეგეთ რომ გააგიჟე ეგ ქალი. ხო არ გაქვს. რა თქვი? მოდი შენი წიგნი და ჩვეულებრივი ხომ არ გაქვს რა? მე საშიში ფილმის ყურების შემდეგ. დაეწყო ამ ბავშვს ისევ რა. აჰა. არა, დინა, გეხვეწები რა მეუქენით ამ ბავშვს? ამ ფსიქიატრიულში გადაიყვანე. ლუკა! აუ, ტყევალი წამოიყე რა, გეხვეწები, მაცივარში დევს. კაი! შემჭამა რა. დამეღალა თვალები, არ დევს დედა და რა გავაკეთე? ვაიმე მეტი მც არ მინდა მოვიდე და მან დიდოს. იცი რას გიზავ? ჩაგწვდები მაგ ყანყრატოში, ამოგადღლიზავ დაგამუნჯებ სამუდამოდ. აი ვნახოთ. აბა ეს რა არის ძალიან მაინტერესებს. რა? ამერიკელი ბავშვები. მოკლედ, ეხა მოდი ჩემი დაბადების დღე, ხო და დაბადების დღე წუთი მინდა iPhone 13 Pro Max-ი, Lamborghini და ახალი ვერტმფრენი, რაღაცა მოძველებულია, ჯანდაბად მინდა. ასევე მინდა ახალი თვითმფრინავი, ოქროსი, რა თქმა უნდა, მინდა ახალი სასახლე, ეგეც მთლიანად ოქროსი, მინიმუმ მილიონი კილომეტრი კვადრატი რომ იყოს. ანუ ასევე მინდა მილიონი დოლარი, მილიარდი დოლარი მინდა, ტრილიონი, ვაფშე ყველაფერი რაც არსებობს. გასაგებია, გასაგებია. ძალიან კაი, არ იქნება გასაგები და გიშვილებთ ამოყოფ ციხეში თავს. ჩემი ბრალი არ არის გენაცვალე. და ქართული ბავშვები. აუ დედა, დაბადების დღისთვის მინდა ახალი Mommy don't know that it's getting hot at the body shop. პროსტა, აუ რა ლამაზი ვარ. აუ ხო არ გადავ პროსტა, აი რა ლამაზი ვარ, პროსტა, აი როგორი გამოყვანილი და აი ლამაზი სახის ნაკოთები მაქვს, როგორი ფაფუკი კანი მაქვს პროსტა. ანუ მთელ მსოფლიოში ჩემზე ლამაზი ვინმე არსებობს საერთოდ? ანუ მე მთელ მსოფლიოში ვარ ყველაზე ლამაზი. ვაიმე ნუ აქამდე სად იყავი პროსტა, აი აქამდე დავდიოდი ესე და არ ვიცოდი რომ ესეთი ლამაზი ვიყავი, ანუ შანსი არაა პროსტა. ვაიმე რა ლამაზი ვარ. და აჰა, ვსო, ეს ვიდეოც დავდე. ჰა, ვიდეო, ვიდეო, სად არის ვიდეო, ვიდეო? კიდევ ერთი მიზეზი თუ რატომ არის. კიდევ ერთი მიზეზი თუ რატომ არის ცუდი ტყუპი. კიდევ ერთი მიზეზი თუ რატომ არის ცუდი ტყუპის ყოლა. ვიდეო, ახალი ვიდეო დაუდია. კიდევ ერთი მიზეზი თუ რატომ არის ცუდი ტყუპის. კიდევ ერთი მიზეზი თუ რატომ არის ცუდი მიზეზი თუ რატომ არის ცუდი ტყუპის. აუ რა, რომელი საათია საერთოდ დავიღალე უკვე. აუ ორი დაიწყო. აი ეხა 6 საათამდე როგორ მოვასწრო ამის გარდა კიდე ხუთი პრეზენტაცია. ძილიც ხო მინდა რა. რა იცი ამ კიდე ამ მასწავლებელმა მე აღარ მინდა ცხოვრება საერთოდ. აი მე შვილო, შენი ბრალია შენი ღამის 2 საათზე რომ მოგიდება დაწერა. მთელი დღე წინ არ ქონდა? მაგრამ რას მოასწრებდი გენაცვალე? მთელი დღე TikTok-ს სქროლავ და ფუსი და აი ფუსი ქნის მღერი ხარ. რას მოასწრებდი? აუ დიდე საერთოდ შენი რა საქმეა? მე როცა მომიდება მაშინ ვიმეცადინებ. ვიცი ჩემი საქმე არ არის შვილო, მაგრამ რამდენი ხანია რაც ეგ პრეზენტაცია გაქვს გასაკეთებელი? მართალი ხარ, არ არის შენი საქმე. აჰა, ერთი თვეა. მაგრამ არ აქვს ეხლა მაგას მნიშვნელობა. მოკლედ დღეს მთელი დღე თოვლს ვჭამ და უცბად მომივიდა ესეთი იდეა, რომ იქნება ეს თოვლი ჭუჭყიანი, იმიტომ რომ ბევრი ვიდეო მინახავს, სადაც ხალხი ადნობს ამ თოვლს და რავი, ტალახები და მწერები და რაღაცები ყრია ხოლმე და მოდი ჩვენც გავადნოთ.. ხალხო, სიმართლე გითხრათ, მართლა და გაკვირვებული დავრჩი, იმიტომ რომ მართლა არ მეგონა ესე სუფთა თუ იქნებოდა. დაჟე აი გვერდზე ჩვეულებრივ დასალევი წყალი მივდე, მაგრამ მაგაზე სუფთაა მგონი. აუ, უფრო მაგრად მოაწექი რა, ხო ხედავ არ მიდის ეს მანქანა რა. აუ, მეც ვეღარ ვაწვევი, დავიღალე უკვე. აუ, მოიცა იდეა მაქვს. დედა! რა ჯანდაბა გინდა? რადაც ან რომ შენი საყვარელი ვაზა გატეხა და კიდე ძაღლმა შენ ოთახში ხალიჩაზე მოისაქმა. რა! ესე იგი ფესვი 16 შეფარდებული 4 ფესვი 5 მიმატებული 3 ფესვი 6. გამოგავ ეს აბლაბუდები და ჭირი შენ კიდე რა. აუ კიდე ღია დამიტოვა ეს კარები რა. ტვინი წაიღეს უკვე. არა, ეხა ნახე ამას რა ვუყო. ოიმე, ოიმე რას აკეთებ? ძლივს არ დავისვენე კი, მაგრამ აქამდე სად ვიყავი? დავანგრიე ეს. ობ ოპა. აჰა, მოკვდა. უი, ამანათი ჩამოგივიდა სანდრო. აუ, ეს დამიჭირე რა. ესა? მადლობა. აუ, ერთი ვერ შემომწოდე მეც რა. წავედი საბანაოდ. მე ბანაობდი მეგობარ. ლუკა, ბალიში მომწოდე, ვერ წვდები რა. ეს გინდა? ხო. მიდი და აიღე. რას აკეთებ? ვერ იპოვე? ვერა, გავუშვი ხელახლა ზარი. აუ, ჩემი რა. And Emily? თუ ვერ მიდიან მზეზე, იმიტომ რომ ძალიან ცხელია, ხო? რატო არ მიდიან ღამე, როცა გამორთულია მზე? და მერე სანამ გათენება ჩაირთვება წამოვიდნენ. რა თქვი? ანუ ელემენტარულია, წესი ყველა უნდა ხვდებოდეს მაგას. ყურადღება, კარიბჭე 10-14 გაფრინდება 17 საათსა და 30 წუთზე. მოიცა, აბა 6.5-ზე გადისო. მოგვატყუეს რა 17 და 30, 6.5-ზე უნდა გასულიყო, მე ხა დავები. ლუკა, 17 და 30 წუთი 6.5-ია იგივე. რა მაგარია, აუ ერთხელ არ გინდათ წავიდეთ დინოზავრის პარკში და ვნახოთ რა. მაგარი იქნება, ჩემი ოცნებაა. ლუკა, დინოზავრები გადაშენებულები არიან. მოიცა, რანაირი? აბა ეს კომპიუტერში ვიდეო ვინ გადაიღო, მე გადავები? აუ დავიღალე ამ ოთხის ტყაოსნის სწავლით რა. წარმოიდგინე საწყალი ამერიკელები. ამერიკელები რა შუაში არიან? რომ ინგლისურად უწევთ ვეფხვის ტყაოსნის სწავლა. და კიდე ჩინელები, ვაიმე არ წარმომიდგენია ჩინური ვეფხვის ტყაოსანი, ძალიან საშინელება. ალო, მისმინე, ტელეფონი დავკარგე და ზარი გამოუშვი რა. აბა ეხა რითი მერიკავ? აუ, უი, ხო. მე და ჩემი ძმა ვიყავით გუშინ მაკდონალდში წასულები რა. ხო და როდის? გუშინ ვიყავით. ხო და ვისთან ერთად? მე და ჩემი ძმა მეთქი ვა. და სად იყავით წასულები? მაკდონალდში ვიყავით მეთქი, ყუხარ შენ? ჩემი ცალოჭკა გაცვია შენ რა გაბობავშო შენ? ანუ რა მოხდა მერე ჩემ old money vibe-ებზე მიდიოდა და შემოვიხვიე. ჯერ ეს ერთი ცნება-ნებართვა აიღე ჩემგან? და როგორ უნდა ამეღო, მკვდარი ხარ? მაგარი ფეხებზე მკიდია ძმა, კიდევ ერთხელ დაგინახავ ამ საროჩკი და გეფიცები ჩავსახდები და ძილშივე თუ არ შემოგახრჩო ამავე საროჩკით. მაინც ჩავიცმო. ნახოთ. No, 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 no. Not good, ugly. This. This is the one. Oh yeah! Vector! Shut the fuck up! რა ვიცი. ეს გონცა არ არის? გონცა, რამდენი ხანია არ ვნახი. და მე. ამ წრეში მაინც სადღა ნახა რა. აუ ნინი, ხვალ რომელ საათზე გავიდეთ? 26.5-ზე გავიდეთ, იმიტომ რომ რაღაც ერთ რო გადავალ, მე ხო. რა? ერთი წავივალ მე და არ მესმის, ცოტა ხმა მაღლა. პინგ-პონგები დავარტყა, რა ვიცი, გადავიზიაროთ. ხმა მაღლა. აუ ნინი, ხვალ რომელ საათზე გავიდეთ? 26.5-ზე გავიდეთ, იმიტომ რომ რაღაც ერთ რო გადავალ, მე ხო. რა? ერთი წავივალ მე და არ მესმის, ცოტა ხმა მაღლა. პინგ-პონგები დავარტყა, რა ვიცი, გადავიზიაროთ. ხმა მაღლა..